საღამშოდ ოფისაცურფასო ოტელი მაყურებლებო, მოგესალმებით. ეს ტელეკომპანია ვარსკვლავებია, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე გახლავართ. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოსი ანიჭიერი თაობის ის ღირსეული წარმომადგენლები, რომლებიც გააერთიანა აი ასეთი აბრევიატურის მქონე ორგანიზაცია კულტურის ინსტიტუტი. დიახბადონო, დღეს ჩემი გადაცემა კულტურის ინსტიტუტის სტუმარი იქნება. ისინი გვიმასპინძლებენ და ჩვენ კიდევ ერთხელ დავრწმუნდებით იმაში, თუ რაოდენ ღირსეული და რაოდენ ამაყი უნდა ვიყოთ იმ თაობით, რა თაობაც მოდის ქართული კულტურის მომავლის ჩასანაცვლებად. მე ისედაც ვიცი და რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ღირსეულ ადამიანებს, რომელსაც კულტურის ინსტიტუტში მე შევხვდები, მოსწავლეებს, ქართული ცეკვის ხელოვნების თეორიული თუნდაც პრაქტიკული კურსის სწავლით აღტკინებულ ახალგაზრდებს, ზუსტად ვიცი, რომ ეს ადამიანები არიან ის ქართველები, რომლის იმედიც ჩვენ გვაქვს. ასეთი ადამიანები შეკრიბა ბატონო მულმან გამისონია, რომელიც ხელმძღვანელია კულტურის ინსტიტუტის და როდის დაიწყო ვთქვათ მათი მოღვაწეობა, როგორ მიდის მათ მესადინობის ფორმატი და ასე შემდეგ, ეს ტექნიკური საკითხები ამით დაინტერესდი. ესტუმრა კულტურის ინსტიტუტს და ძალიან ვეცადე, რომ თქვენთვისაც მომეწოდებინა ამ პატარა სიუჟეტში ყველაფერი, რასაც მე საკუთარი თვალით იქ ვნახა საქართველოს კულტურის ინსტიტუტში. ქართულ ახალგაზრდებს ხშირად საყურებენ, რომ მათი ინტერესის სფერო არ არის ქართული. არ მნიშვნელობა რა, მაგრამ ქართული ცეკვა, მუსიკა. მაგრამ ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი იმის და იმ ადამიანების, ვინც ამას ესე როდუნებით ამტკიცებენ. თუნდაც მხოლოდ იმიტომ, რომ მე ხშირად ხვდები ახალგაზრდებს, რომლებსაც სისხლში აქვთ გამჯდარი ის ქართული, რასაც ქვია გნევათ კულტურის მსახურება. დიახ, ასეთ ბავშვებთან და ასეთ სტუდენტებთან მივდივარ დღეს სტუმრად და მეცდები აი პატარა გადაცემაში წარმოგიდგინოთ ის ღირსეული ადამიანები, რომლის იმედიც რეალურად მეც და თქვენც უნდა გქონდეთ, რადგან როცა ქართველი ახალგაზრდობა მსახურობს ქართულს, ცეკვას, სიმღერას, არა მნიშვნელობა თეორიული თუ პრაქტიკული განხრით, სიამაყის გზნობა უნდა გვეუფლებოდეს წესით ყველა ქართველს. მე სიამაყის გზნობა ბევრჯერ დამეუფლა მათთან ურთიერთობის პერიოდში და არ მგონია, რომ ახლაც რამე განსხვავებული ვნახო იქ. თუმცა მოდი ერთად ვესტუმროთ. თბილისი ართოლის ცენტრს, ესეც კულტურის ცენტრი, სადაც განთავსებულია ზუსტადაც რომ კულტურის ინსტიტუტი, ვესტუმროთ ბატონ მულმან გამისონიას სამჭედლოს და გავესაუბროთ და ნახოთ მეცადინებების გრაფიკი, არ ვიცი, უშავ მოწმე გაკვეთილებს შევიდეთ და გავესაუბროთ იმ ბავშვებსაც, ნახოთ რა ხდება და როგორ სწავლობენ ეს ადამიანები, ვისაც გულში ქართული კულტურის მსახურება განუზრახავს. ვესალმები ყველა ასეთ ადამიანს. მაშასე ტელეკომპანია ვარსკვლავები სტუმრად კულტურის ინსტიტუტში. საერთოდ ქართული ცეკვა არის სავიზიტო ბარათი.
სანდელეთში სოხიშვილის ანსამბლი ჩეკავდი მე 22 წელი და დაარქვეს საქართველოს ქუჩა ჯორჯიან სტრიტ. ზეგი, ეს ხელოვნება ჩვენი, აი ნახოთ მაგალითად ჩეკვა ქართული, როგორ არის ხალის მიმართ მოკწალება, ეს არავის არა სოფლიოში. ჩვენი ხორუმი საბდულო ჩეკვა, ესენი სუკელაფერი არის შინა არსობრივად. ამას აქ თვითონ კითხულობს ადამიანი, როდესაც ცეკვავს. ფარიკაობაში მაგათაც რო არ უშეს გოგოს, გესმის ბანდილის ჩაგდება. ესეთი რამე არავის არ აქვს და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ყველა ქართველმა არ იცეკოს, ყველამ უნდა იცეკოს. ეს არის ჩვენი სული, ეს არის ჩვენი გული, ჩვენი ეროვნული საქმე არის ეს. კულტურის ინსტიტუტში ახალ თაობას შევასწავლით ძველ ქართულ მოძრაობებს, ტრადიციებს. ანუ აქედან კურსდამთავრებულები გავლენ უკვე ქორეოგრაფ რეპეტიტორის დიპლომით და ანუ მათი სურვილიც ისევე როგორც ჩვენი არის, რომ მომავალ თაობას, ვისაც ისინი ასწავლიან, შეასწავლონ სწორად და არ დარღვიონ ტრადიციები, რაც მოდის ძველ თაობიდან. კულტურის ინსტიტუტს დაფუძნდა 2018 წელს ოქტომბრის თვეში. საფუძველი ჰქონდა კულტურის ინსტიტუტს დაფუძნებისა, მანამდე ფუნქციონირებდა როგორც პედაგოგთა კვალიფიკაციის სამართლის გადამზადების ინსტიტუტის სახელით. მე 2008 წელს მივიღეთ გადაწყვეტილება დამფუძნებლებთან ერთად ჩვენს ინსტიტუტს დაარქმევდა კულტურის ინსტიტუტი. კულტურის ინსტიტუტი დაფუძნებიდან 500-მდე სტუდენტი გამოუშვა ჩვენმა ინსტიტუტმა, გადაამზადა ქორეოგრაფები, როგორც რეპეტიტორი, ასე მოცეკვავეები. ძირითადი მიმართულებაა ჩვენი ქორეოგრაფული მიმართულება. ვინაიდან დღეს საქართველოში არსებობს რამოდენიმე სასწავლებელი, რომელსაც ძირითადში არ არის დატვირთული. რატომღაც ეს ბოლო წლებში ჩვენს ინსტიტუტს ბევრი მოთხოვნილება გამოუჩნდა ამ მიმართულებით, ყოველ წელს იზრდება კონტინგენტი და შესაბამისად მაღალი კვალიფიცირებული პედაგოგები ქორეოგრაფები გამოდიან ჩვენგან. მოწვეული ყავს ძალიან ცნობილი პედაგოგები საქართველოში. ეს არის ქაბატონი ლია ბაღდაძე, ოპერისა და ბალეტის დამსახურებული არტისტი. ყავს მოწვეული ბატონი ზაურ პაპრიაშვილი, ანსა მამულის ხელმძღვანელი, სოხიშვილების ყოფილი სოლისტი, რომელსაც ამ შემთხვევაში ბატონი ზაურს 45-მდე მოცეკვავე კიღავს გამოზარდილი და რომელსაც დღეს საქართველოს სხვადასხვა სახელმწიფო ანსამბლებს ამშვენებს, მათ შორის ყველაზე მეტი, როგორც ტრაბახოს ბატონი ზაური და ამაყობს ამეთი, ეს არის სოხიშვილების ანსამბლში. ბატონი ზაურის ელემენტებით ბევრი ქორეოგრაფები იყენებს და მისი ცეკვით ბევრი ანსამბლი ამაყობს, რომ მისი ელემენტები იყენებს ყველა ანსამბლი. ასევე ყავს ჩვენ რამოდენიმე პედაგოგი, როგორც ქორეოგრაფის მიმართულებით, ეს არის მაკო პეტროსიანი, შოთარუსავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყოფილი სტუდენტი, ანსამბლ ნართების სოლისტი და ღვანცა კაპანაძე ამ მიმართულებით, სადადგმო მიმართულებით. ყავს მოწვეული პროფესორები, როგორც არის ბატონი რეზო ჭანიშვილი და ბატონი ოლე გალავიძე. ასევე სხვა მიმართულებითაც ყავს მეორე პედაგოგები, როგორც მუსიკის მიმართულებით, მენეჯმენტის მიმართულებით. მენეჯმენტის მიმართულებით ძალიან მოხარული არის მისი ადამიანი, ყავს ამ მენეჯმენტს, ვინც კითხულობს, ესაც ნატა მახატაძე, რომელსაც არის ყოფილი პროფესორად ყოფილი არის თქვენ ამ შემთხვევაში ჭაბუკენ სასწავლების სასწავლებლის დამთავრებული ქორეოგრაფია და ჩახედული ამ მიმართულებით. ბედნიერი ვარ იმით, რომ ხალბატონ მარიკა ხეხაძეც ამ შემთხვევაში ჩვენთან არის დამსახურებული პედაგოგი, თეთრი ფილოლოგი და შესაბამისად კარგად უძღვება ამ მიმართულებით, საგამართლოს მიმართულებით. კულტურის ინსტიტუტის უპირველესი მოვალეობა ქართული კულტურის, ქართული ხელოვნების მხარდაჭერა. ჩვენს ინსტიტუტში არის ასეთი მიმართულება, ეს გახლავთ ქორეოგრაფ რეპეტიტორთა მომზადება, გადამზადების კურსები.
ეს ბავშვები სწორედ ამ კურსების წარმომადგენლები არიან. გარდა პრაქტიკული მეცადინეობისა, რაც გულისხმობს ქართული კულტურისა და კერძოდ ქორეოგრაფიის ასე ვთქვათ მიმართულებას, ბავშვები გადიან ჩვენს ინსტიტუტში აგრეთვე თეორიულ კურსაც, როგორიცა მაგალითად პედაგოგიკა, თანამედროვე მეთოდები, როგორ უნდა იმუშაონ მათ ბავშვებთან მას შემდეგ, რაც უკვე მიენიჭებათ ქორეოგრაფ პედაგოგის სტატუსი. გვაქვს აგრეთვე თეორიული მიმართულებები, როგორიცა მუსიკის თეორია, გვაქვს თეორიულად როგორ იმუშაონ ბავშვებთან და აგრეთვე პრაქტიკული მეცადინეობებიც. მე ორ მიმართულებას ხელმძღვანელობ, ეს გახლავთ პედაგოგიკის საფუძვლები და თანამედროვე მეთოდოლოგია და ქართული წერისა და მეტყველების კულტურა. თაობა არის შესანიშნავი, არიან მოტივირებულები, რაც მთავარია და ცდილობენ, რომ მაქსიმალური მიიღონ იმ სიტუაციიდან, რომელშიც ისინი სწავლობენ. კულტურის ინსტიტუტის მიზანია ძალიან სწრაფად გამოუშვეს ისეთი კადრები, რომლებიც რეალურად ქნებიან პროფესიონალები და შეძლებენ თავიანთი საქმის მართვას. გარდა იმისა, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხები მეკუთვნის, მე ვასწავლი მენეჯმენტს და ვფიქრობ, რომ ის საგნები, ის მოდულები, რომელსაც სთავაზობს კულტურის ინსტიტუტი აქ მოსულ მოსწავლეს, აძლევს აუცილებლად, ასე ვთქვათ, სრულყოფილ გარანტიასა და საშუალებას მომავალ ქორეოგრაფებს, რომ თავიანთი საქმე მართონ, იყვნენ კარგი მასწავლებლები, იცოდნენ კარგად ქორეოგრაფია, ისტორია, კულტურა და შედეგად გააკეთონ კარგი საქმე ქვეყნისათვის. იმიტომ რომ ქვეყნის კულტურა განისაზღვრება რამდენიმე პუნქტით. ერთ-ერთი პუნქტი არის უბრალოდ ქვეყნის თვითმყოფადობა, ავთენტურობა განისაზღვრება რამდენიმე პუნქტით. ერთ-ერთი არის კულტურა და რა თუ არა ქართული ცეკვა არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საუკეთესო სამაგალითო და ისტორიულად საჩვენებელი, ესე ვთქვათ, მონაკვეთი, აუცილებელი პუნქტი იმისათვის, რომ ვიყოთ ისინი, ვინც ვართ. კულტურის ინსტიტუტი არის სასწავლებელი, სადაც არის დაკომპლექტებული პროფესიონალები, სადაც შეგიძლიათ მიიღოთ უნიკალური ცოდნა, ქორეოგრაფია, შეისწავლოთ ქორეოგრაფია, გახდეთ ქორეოგრაფები. აქ მიღებული ცოდნით შეგიძლიათ გახსნათ სტუდიები და ასევე გახდეთ ძალიან პოპულარული ადამიანები და შეძლოთ ქართული ნაციონალური ცეკვის მსოფლიოს მასშტაბით გატანა. მე პირადად კულტურის ინსტიტუტში რაც მოვედი, მივიღე გარკვეული სახის ცოდნა, ჩემი ცოდნა ავიმაღლე და ყოველდღე აქ მოსვლა მიხარია, იმიტომ რომ ვიცი აქიდან გამაკ რაღაც სიახლე მაინც, რომელიც მიმაქ ჩემს მოსწავლეებთან, ჩემს მოსწავლეებს მე ამ სიახლეს ვაცნობ და ყოველდღე ვიმუხტები დადებითი ემოციით და სრულიად ძალიან დიდ მადლობას უხდი კულტურის ინსტიტუტს იმისთვის, რომ მე მაგათმა გარკვეული სახით დამაყენეს გზაზე, მომცეს ცოდნა და მომცეს იმის კვალიფიკაციის ამაღლების უნარი, რაც მივიღე აქ. მე გახლავართ ამ ინსტიტუტში ხალხური ფოლკლორის და სხვადასხვა ხალხური ინსტრუმენტების პედაგოგი. ვასწავლით როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ მასალას. ვცდილობთ ვიმღეროთ კიდეც. საოცრად ნიჭიერი ბავშვები არიან, გარდა იმისა, რომ კარგად ცეკვავენ, ასევე გადასარევის მენის ბავშვები, რიტმი და ცდილობენ იმღერონ. და ძალიან მიხარია, რომ ბავშვებს უნდა და მონდომებულები არიან შეისწავლონ ქართული ფოლკლორი, ძველი სიმღერები, სხვადასხვა კუთხეების სიმღერები. და ზოგადად ძალიან საოცარი ახალგაზრდობა მოდის, რომლებსაც მართლა უნდა ცოდნის მიღება. მართლა სწყურია და უნდათ რომ სპეციალობა მიიღონ და ამ სპეციალობაში იყვნენ მრავალხრი განვითარებულები. და ამისათვის ეს სასწავლებელი საოცარი ბაზაა. საოცრად დიდი ხელშეწყობა აქვთ აქ ბავშვებს იმისთვის, რომ ამ ყველაფერს დაეუფლონ და ძალიან კარგი სპეციალისტები დადგნენ.